ქრისტი ხელში მიჭირავს მანქანა, გჯერა თუ არ გჯერა? არა. ოკეი. მე კიდე მიჭირავს შენი iPad-ი გჯერა? არა. დაცვი კითხვები დაიწყე. შენს მანქანას ბორბლები აქვს? სხვათა შორის აქვს. მანქანას არ გინახავს ბორბლების გარეშე. კაი, ჩემს iPad-ს როგორც ამბობ, ეკრანი აქვს? კი, დიდი ეკრანი აქვს. ესე იგი რაღაც ეკრანიანი არის უკვე, ეს კაია. შენს მანქანას ოთხი ბორბალი მაინც აქვს? ზუსტად ოთხი აქვს. ანუ ბორბალი ზუსტად ოთხი აქვს, კი. ზუსტად ოთხი აქვს ბორბალი. ჩემს iPad-ს როგორც შენ ამბობ. ხო. კამერები აქვს? კი, აქვს. კარგი. შენი მანქანა დიდ კოშკში ამოდის? კი, დიდ კოშკში ამოდის, ქრისტი. დიდ კოშკში ბევრი მანქანა ამოდის. დიახ, დიახ. დამისვი კითხვა. აბა აიღე ქრისტი და დააგდე ეგ პლანშეტი. ვნახოთ თუ გაუბედავ. ეგ რა დაგდებაა, გოგო? აწიე. კაი, მაინც არ გავრისკავ, იქნებ ჩემი იყოს. კაი, დასვი კითხვა. შენს მანქანას, გიორგი, კარები აქვს? ოთხი კარები ან ორი კარები? საერთოდ არ აქვს კარები. ანუ კაბრიოლეტი არის და კარებების გარეშე. წარმოიდგინე, ეგეთი ხო არსებობს? არსებობს, ხო, შეიძლება ეგეთი იყოს. მანქანა კარების გარეშე არ არსებობს. არსებობს. არ არსებობს. არსებობს. მე თუ არ ვიცი, ესე იგი არ შენ თუ არ იცი, არ ნიშნავს რომ არ არსებობს. კაი. არ არსებობს. გავაგრძელეთ. აბა რამე მუსიკა ჩართე. კაი, კაი. დავიჯერე რომ რაღაცა შეიძლება ტელეფონია. შენი მანქანა დიდი მანქანა არის? საკმაოდ. ახალი დამატებული ხო არ არის კოშკში? დიახ. კაი, მოკლედ, მე გამოვიცანი რაც გაქვს, ქრისტე. სავარაუდოდ შენ ტელეფონი გიჭირავს. ან ჩემი ტელეფონი. კაი, ჩემი ტელეფონი გიჭირავს. შენ მე კიდე არ მჯერა შენი და ვფიქრობ რომ რაღაც სხვა გიჭირავს, მოტოციკლი. მაგალითად? მოტოციკლი ან რამე ეგეთი გიჭირავს. მოტოციკლი არა, ოთხი ბორბალი აქვს მეთქი და რატო? მაშინ ოთხბორბალიანი მოტოციკლი რო არის, აი ეგეთი რაღაც. კაი, მოკლედ. 3 2 1 რო ვანახოთ ერთმანეთს. 3 2 1. მართლა პლანშეტი დააგდე ჩემი გოგო? ეს ეხა ოთხი ბორბალია? შეხდა ოთხი ბორბალია, ეს არის ბორბლები და ეს არ არის ბორბლები. ეს არის კაბრიოლეტი ეხა. ეს არის, რა ვიცი, ყველაზე მაგარი სათამაშო საერთოდ რაც ამოდის. ჩამერთო. დაწერთ კომენტარებში რომ მე გავიმარჯვე.